გამარჯობათ მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი Git-ის კურსი და დღეს მე მინდა აგიხსნათ და გაჩვენოთ თუ როგორ დავამყაროთ SSH კავშირი GitHub რეპოზიტორიდან. Საერთოდ რა არის SSH-ი? მოკლე აღწერას გავაკეთებ ამის, შემდეგ პრაქტიკაში ვნახოთ ეს ყველაფერი, როგორ დავაწყოთ და ასევე გაჩვენოთ Git clone ბრძანებას, რომელიც ბევრად მიმარტივებს გარკვეულ სიტუაციებში საქმეს. მოდი დავიწყოთ პირდაპირ. Განვიხილოთ ეს საკითხები. ესე იგი, ნუ ჯერ რას ნიშნავს ესე იგი SSH, ხო, SSH. Ну, მოკლე აღწერას გავაკეთებ, რა თქმა უნდა, SSH-ზე უფრო ვრცლად შეგიძლიათ ინტერნეტში ნახოთ, მაგრამ სიტყვა secure shell. ICT shell 2L, ხო. ესე იგი მნიშვნელოვანი პროტოკოლია, ასე ვთქვათ, ქსელური პროტოკოლია, ну წესი ერთგვარი, კომუნიკაციის წესი, ჩავთვალოთ. Და გვაძლევს საშუალებას, ესე იგი, remote ოპერაციული სისტემის მართვის, ვთქვათ, ერთ-ერთი მომენტი ასეთი SSH პროტოკოლით. Და მისი დახმარებით ასევე იშიფრება ეს კომუნიკაცია ერთ წერტილსა და მეორე წერტილს შორის, ანუ ქსელში ხო ინტერნეტის გავლით მოძრაობს ტრაფიკი და იშიფრება ასე. და ამიტომ SSH-ი ერთ-ერთი დე-ფაქტო სტანდარტია და ძალზედ აქტიურად გამოიყენება, მათ შორის მეც ვიყენებ ყოველდღიურ პროექტებში და თქვენს გიჩვენოთ გამოიყენოთ. ხა, ამიტომ პრინციპი ისევ და ისევ ძალიან ზოგადად ვიტყვი ამას, იმიტომ რომ უფრო ღრმად შეგიძლიათ ინტერნეტში ნახოთ ღრმა განმარტებები, მაგრამ ზოგადად აი რა შვება. ესე იგი, აი თქვათ ჩვენი კომპიუტერი და თქვათ სერვერი ან ну, сервері, так от, хо. Та а як, წარმოვიდგინოთ, არის კომუნიკაცია ამ შორის, SSH კომუნიკაცია და ესე იგი, ლოკალურად ვქმნით private გასაღებს, private key და კიდევ ვქმნით public keys. ხო, public key, ესე იგი ანალოგია რო ავიღოთ, წარმოიდგინეთ აი ბოქლომი და გასაღები და აი ბოქლომს ვაგზავნით სერვერზე, ან public keys ვდებთ სერვერზე, public არის ის. ხოლო private keys, რა თქმა უნდა, არავის არ აღჩენებთ, დამალულად გვაქვს და ამ private keys გასაღების გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია ეს ბოქლომი გავხსნათ, შევიდეთ შიგნით, ნუ გამოვიყენოთ და ეს ყველაფერი ეს კომუნიკაცია ხდება დაშიფრულად ამათ შორის, ეს ინფორმაციის მოძრაობა. თუ როგორ არის პრაქტიკაში ეს, ამ ყველაფერს ვნახავთ ახლა რამდენიმე წუთში. მოდით პირდაპირ შევდგეთ პრაქტიკას. ესე იგი, ყველაზე კარგი ინსტრუქცია. შეგვიძლია ჩვენ ვნახოთ პრინციპში პირდაპირ Git-ის საიტზე, GitHub-ის საიტზე. ჩვენ ხო GitHub-თან გვინდა კომუნიკაცია გავაკეთოთ, ამიტომ ვთქვათ რომ აკვირდოთ GitHub SSH config, ვთქვათ, აი ესე რომ დაგუგლოთ პირდაპირ და აქ უნდა იყოს ერთ-ერთი აი აგერ არის connecting to GitHub with SSH ის პუნქტი. რო დაგუგლოთ პირდაპირ ესე იგი ჩანს ეგრევე. და აქ რამდენიმე პუნქტია, ხა SSH-ის შესახებ წაიკითხეთ მერე თუ გინდათ და შეიძლება ისე მოხდეს, რომ უკვე იყენებ და გააქვთ კომპიუტერზე SSH-ი, მაგრამ როგორ შევამოწოთ, ხო? დავაჭიროთ ამ ლინკს და აგერ პირდაპირ ბრძანებები წერია. აქ არის სხვადასხვა სისტემისთვის დააკვირდით, Mac-ისთვის რა ბრძანებები, Windows-ისთვის, Linux-ისთვის. ჩვენ, ну, მე Windows-ზე მუშაობ, თქვენ შესაბამისად რა სისტემაზეც მუშაობთ, იმ ტაბზე გადაერთეთ და ნახეთ რა ბრძანებებს გვთავაზობს. ეს ბრძანებები გასაშვებია, რა თქმა უნდა, Git bash-ში. მე გავუშვებ GitBash-ში. და პირველი ბრძანება, აი რომ შევამოწოთ, გვაქვს თუ არა რამე დაგენერირებული გასაღები, არის აი ეს გამოიყენეთ რა უკვე და გამოვიყენოთ. Ну, ლისტინგი გააკეთე ყველა ფაილის და აი ამ საქახალდეში ეს წერტილით არის პირდაპირ ჩემ სისტემაში, წერტილი SSH-ით დაფარული საქახალდეა და მე მქონდა გასაღებები, მაგრამ განზრახ წავშალე ამ გაკვეთილში, რომ თავიდან ავაწყო და გაჩვენოთ თუ როგორ უნდა ამის კონფიგი. დავაჭიროთ enter-ს, თუ გასაღები მოიპოვება თქვენთან, უკვე ესე იგი აქ გამოჩდება აი დაახლოებით ესეთი რაღაცები, აი დაგვიგვირდით, აი ესეთი რაღაცები პლუს მინუს გამოჩდება თქვენთან აი ამ ბრძანების გაშვების შემდეგ. და თუ არ არის, მაშინ რა შვებით? თუ არ არის, ესე იგი გადავდივართ შემდეგ ნაბიჯზე, generate new SSH key, ხო? გავაგენერიროთ ახალი გასაღები.
ისე GitBash ხსნით, ხო? GitBash-ი დაგჭირდება სულ, მოდით აქ. Და დავაპატარაებ ცოტა. GitBash-ი გვინდა პირდაპირ ვაკოპირებთ აი ამ ბრძანებას, ოღონ არ უშვებთ ჯერ, ჯერ არ უშვებთ, რატო? იმიტომ რომ აქ რა თქმა უნდა მოცემულია მაგალითისთვის ეს იმეილი, აქ უნდა ჩავწეროთ ის იმეილი. რაც გვაქვს აი იმ GitHub account-ზე, ხო? სადაც გვინდა connect-ი. შესაბამისად, ყურადღებით იყავით აქ, მე გავწერ აი mails, რაც მე მივაბი ჩემს account-ზე და წინა ლექციაზე რაზეც დავარეგისტრირე ჩემ GitHub account-ი. Geo git lessons lessons gmail.com. აი ესეთი იმეილი მქონდა მე. თქვენ შესაბამისად აქვე არის შეტყობინება, ესე იგი ძველი სისტემებისთვისო აი ეს ბრძანება გამოიყენეთო. Ну, სავარაუდოდ ეხლა თქვენ ძველი სისტემები არ გიქნებათ, ყველას ასე თუ ისე თანამედროვე სისტემა ოპერაციულ სისტემებზე საუბარი. გავუშვით აი ეს, შემდეგ გვეუბნება ესეთ რამდენიმე პუნქტი გამოვა, სადაც გვეუბნება სად გავაკეთოთ, როგორ დავამახსოვროთ. შეიძლება პირდაპირ ენტერს დააჭიროთ, იგივე ყველაფერი დავტოვოთ. აქ შეგვიძლია დავადოთ კიდე დამატებითი პაროლი ამ გასაღებზე, ვინმე რო რაღაცა ასე იგი გაშვებისას დამატებით პაროლი რო კითხოს და გატაცება არ მოხდეს, ასე ვთქვათ, ხო? Ну, მე დავტოვებ როგორც არის, არ მინდა ეს passphrase-ი და დაგენერირდება ამ ბრძანების გაშვების შემდეგ SSH-ში გასაღები. ეს საუბარია private და public ვარიანტებზე. Ну, აქ მეტი არც არაფერი გვინდა პრინციპში, აი ამ ხარეს ქვემოთ გვინდა მისი სწორი გაშვება და გაშვებასაც აქვს, ესე იგი, სწორი ნაბიჯების წკრივი, ასე ვთქვათ, ხო? მოდით მე ამას დავასუფთავებ. ჯერ ერთი გავუშვათ ისევ ის წინამორბედი ბრძანება, რომელიც გვაჩვენებს, რომ აი ესე იგი ორი ცალი გასაღები და დაგენერირდა, ხო? აი public key ეს არის, private აი ეგერ ხედავთ. და შემდეგ ეს რო ამუშავდეს, ხო? ეს რო ამუშავდეს აი აქ შემდეგ სექციაში, აქვე ამავე გვერდზე გვეუბნება, რომ ჩვენი SSH გასაღები SSH agent-ში, აგენტში უნდა ჩავაგდოთ, ასე ვთქვათ. ეს აგენტია, რომელიც გვეხმარება კომუნიკაციაში, ჰაერზე არ ხდება ეს. და ეს აგენტი პირველ რიგში უნდა გავუშვათ. აი ეს ბრძანება, აი რომელიც მოვნიშნე, ზედა კომენტარია, ზედა არ გვინდა. აი ეს ბრძანება უნდა გავუშვათ სისტემაში, რითაც დავქოქავთ, ესე გავუშვებთ ჩვენ სისტემაში ამ აგენტს, რომელშიც დავამატებთ მე ამ ჩვენ დაგენერებულ გასაღებს. შეიძლება ჩანს რთულად, მაგრამ სინამდვილეში არაფერი ისეთი არა, უბრალოდ უცხო შეიძლება იყოს. ბოდიში თავიდან რაღაცა ჩას მარ გამომივიდა კარგად. ხო, აი ბრძანება გავუშვათ, აგენტი გაეშვა და agent P დანიშნავს, რომ აი ამ ნომერზეა გაშვებული სისტემაში, ამ PID-თი შეგვიძლია ვნახოთ ის სერვისი, რომელიც გაშვებულია ჩვენს ოპერაციულ სისტემაში. Ну, ახლა სხვა თემებში არ გადავალიქ, საინტერესო თემებია, საკმაოდ PID რა არის თვითონ Linux ტიპი სისტემებში და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში იცოდეთ, რომ აგენტი წარმატებით და იქოქა ამ ნომერზე არის გაშვებული. შემდეგი ნაბიჯი არის აი ეს ბრძანება. ჩავშოთ. ო. არ დამიკოპირებია თქმა. კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ გამიაროთ. ხო, აქ ამ სახელით დაგენერირდა ჩემი გასაღები, აი ხედავთ კიდევაც და გავუშვით. დაიმატა ეს ჩვენი გასაღები ამ აგენტში, ეს ასე ვთქვათ, ეს აგენტ ამ აგენტმა დაამუშავა შეიძლება ითქვას. პრინციპში მეტი აქ არც არაფერი გვესაქმება, ეს არ გვაინტერესებს უკვე და ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ გადავიდეთ GitHub-ზე და რაღაც კომუნიკაცია ვაწარმოოთ მასთან, ხო? მოდით გადავიდეთ პირდაპირ GitHub.com. ხო, შევალშიგნით. Lessons. Ens shedit, ro shemotsvat. Git lessons, kho. Ager chveni repozitori ager chans martsghiv, eseni ar gvainteresebs ekha momentshi da ra gavaketot, itsit? Ai gavaketot egeti RAM. შეგი მე პარალელურად ბეში, აგერ არის ბეში ჩემი, ხო, გავასუფთავოთ. შევალ აი ჩვენ საკახალდეებში, რომელიც ჰქონდა git lessons.
აქ მქონდა რამდენიმე საკახალდე და აქ მოდით აქ შევალ მერვე საკახალდეში. წინა ლექციაზე კონექტი, კონექშენი მან თქონდა. Როგორც გვახსოვს, git remote remote v. Aici გვაჩვენებდა, ესე იგი, ეს origin, ხო, ეს სახელი რომელ gare repozitorisთან იყო დაკავშირებული. Ნუ ამ საუბარია აი ამაზე და საუბარია საერთოდ აი ამ link-ზე, ხო? ეს ვისაუბრეთ უკვე წინა ლექციაზე და ეს სხვა პროტოკოლითაა დაკვირდით, HTTPS პროტოკოლითაა. Web-ის გარდა, ანუ და ჩვენ ახლა SSH სხვა პროტოკოლით ვაკეთებთ საერთოდ. Სხვა პორტზეც თუნდაც და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მოსაშლელია, როგორ მოშალოთ? Მოშალოთ მარტივად git remote remove origin მოშალეთ. Ო ეს ძინა ლექციაზე გავიარეთ, ძინა ლექციის მასალა. Ეხა უკვე არ გვა კონექტი. ო ძალიან კარგი, ამ საკახალ ლოკალური საკახალდიდან და ახლა რა უნდა დავამატოთ? Ახალი უნდა დავამატოთ git remove და დავამატოთ origin სახელი თქვა და დავამატოთ აქ დავკვირდით. ეხლა ჩვენ ეს პროტოკოლი აღარ გვაწყობს, ანუ ეს კომუნიკაციის წესი ასე ჩათვალეთ. სამაგიეროდ გვაწყობს SSH უკვე ავაწყვეთ ეს. მაგრამ სხვათაშორის მე ვიჩქარე ცოტა, სანამ SSH-ს აქ აი ამ links გამოვიყენებ მისაბმელად, ჩვენ GitHub-ის მხარეს უნდა ჩავაგდოთ კონკრეტული მნიშვნელობა. Ეს public გასაღები რო ვთქვი. Სად არის ხო? ეს public გასაღები მე სერვერზე არ გამიგზავნია იმ სქემის მიხედვით. ლოკალურად კი ავაწყო, მზად არის, მაგრამ remote-ed არ არის მზად და. Ну, რა უნდა გავაკეთოთ? ეხლა შემოვდივართ user-ში, setting-ებში, აი აქ. Და ვეძებთ SSH and JPG keys, აი აქ, აქ შემოდიხართ. Შემდეგ, ну, აქ რამდენიმე განყოფილება, ჩვენ გვინდა რა თქმა უნდა SSH-ი, ესეც შეიძლება, ესეც დაშვებულია ეს კომუნიკაცია. მოკლედ ახალი SSH გასაღები დავამატოთ და ნუ რას გავაკეთებდი მე აქ? მე აქ გავაკეთებდი, აქ ესე იგი გასაღების მნიშვნელობა უნდა ჩავდოთ, ოღონ public გასაღების მნიშვნელობა. ეს public გასაღები სინამდვილეში მე უკვე დაგენერირებული მაქვს და მაქვს აი ამ საკახალდეში. თუ გადავხვალთ, თუ გადავალთ მაგალითად აი წერტილი SSH, ხო? აი ls-l თქვა, ხო? აგერ არის, ესა private, ეს არის public. აი ამის მნიშვნელობა უნდა ჩავაგდო ამ GitHub-ის ველში, ასე ვთქვათ, აი სადაც მელოდება, რომ სერვერზე ხო უნდა ავაგდო, ის ბოკლომიო რო ვიძახი, ის ბოკლომი მაქვს, მაგრამ არ მიმიტანია, ეგ არ ჩამომიკიდია იმ კარზე, ხო? და ახლა კარზე უნდა ჩამოვიკიდოთ ეს ბოკლომი. ანუ რას ვაკეთებთ? შემიძლია აქვე აი თან ბრძანებებს წერ, Linux-ის ბრძანებებს წერ, რომ თან ეგეც შემოგესწავლებათ, აი სტანდარტულ ბრძანებებზე ეს როგორ. ესე იგი რა ერქვა ოღონ იმ გასაღებს, მოდით ნახოთ. ID ეთ ხო. Cat, ანუ გამოტა გვაჩვენებს ეკრანზე და გვიპრინტავს რაც შეგთავსი აქვს აი ამ ფაილს, კონკრეტულ ფაილს, აი რომელ ფაილზეა საუბარი, წერტილი pub. აი ამ ფაილში რაც არის შეგთავსი და აი ესეთი შეგთავსია, აი ესეთი შეგთავსია, ოღონ მე მგონი აბა ნახოთ აქ. ხო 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 private key. ხო. აი ესეთი შეგთავსია, მოდით შევიდეთ შეგნით. Profesorat avakopirot es. Ops. Chavagde ai ak, printsipshi ak meti araferi ar gvesakmeba davaqirot damatebas da gasagebi damatebuli. Gasagebi damatebulia. Akhla ai never used, kho, jerjerobit ar gamomiqenebia. Nu akhla me miwalt chems საკახალდეში უკან დაუბრუნდები, მინუსით შეგიძლია CD მინუს და წინა მორბედ საკახალდეს იმახსოვრს, ესე იგი და შეგვიძლია მანდ შევიხედოთ. შემდეგ რა გვინდა? აქ პრინციპში ჩვენ შეგვიძლია უკვე ნახოთ დავამატოთ აი ეს remote მხარე ჯერ არ გვი, ხო? Git remote and origin და აქ ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა უკვე არა ის ლინკი რომელიც თავიდან ქონდა წინა ლექციებზე, აი HTTPS-ი არა, აი SSH-ზე უნდა გადმოხვიდეთ და აი ეს ლინკი უნდა დავამატოთ. აი ეს ლინკი უნდა დავამატოთ. დავაკავშიროთ ლოკალური მხარე, ესე იგი remote მოშორებულ სერვერთან. დავამატეთ.
ნახოთ. კი ბატონო, აქ კომუნიკაცია. ასეთი სახით გვაქვს, სხვა პროტოკოლით გვაქვს, SSH-ით გვაქვს. Da, tu cu alapă rigzia, mă șemedleba, ahla, principiul și autuitul raime file. Am test file. Tkvat, ho, nu, la rața e vas abdauda. Da, am axore, git, et, da, am ate file, git, commit, et, test file, tkvat, ho. Da, git, push origin master. Master idan, I'm origin și chag de spiles. Esit, tu comunicația s-a arătat gaua câte, tocmai la peri rigze unde ai gosta, a serverze, a git habis pare, sunt ai tuitos, chueni paili. Pirueli, atunci s-a șegut cu treaba, vendobit, ai am gasa revsa, da, se șunde, că e vendobit, yes. Da, gire tenters. Șemtexe agar cu itha supe, da, princip și am serverze, ucve atvirtulia, atvirtulia, nu, trends, remote repository și atvirtulia AS file. Da, refresh, da, un da, test file, head-out, ho. Da, ghiloțat, tu ești gamovit, da, este echip, irulat, gagete, SSH-it, protocolit, este echip, am file-is, localul repository, da, file-is atvirt, ho. Da, CSIT, Hirat, ai proiecte, și pro SSH, Svigenet, Vidre, ai Irwell Hers, rad să-ți ține lecția de gaciment. Ok, SS, Zatare. Kibaton, Meti ar țara peria, că este șem de ghistuis, gamo god gheba, kide, șem de lecție, ze, sul activ, rad, gamo genet, am sa comunicațio, am sa comunicațio protocol. Acum am eu momente, eu momente pentru că mă rog să imaginez și rom, ai ar mă uit gino, trom, vart, scoa computer, ai rogor, scoa gundis ceuri, ai shake, nu, igive proiect de mușeau, scoa gundis ceuri, ai tocat front-endia, an back-endia, developeri, ai tocat my project, da, ar cua. Ar pierda pierda cu ei dau, tot ar minte să cald și cum ne nahet rășilele băgăte. Principiul și me gada val desktop de. Ai să se dă tu nici ori, ai desktop zeva. Anu, ajak. Da, da, șemizlia me acque. Odit mai înseamnă că haldes gau, că te psi la mazis my project da, arcuat. O, meri ro. Și evide tam să haldes. Bine, CD, my project. My project. Și evide ce gnit. Da, ac. Ai ți-ar mai gândit roșu computer zeva. Da, scoa gundis ceuri, an ceuri bie. Tau tau iat computerul. Da, în proiectan ușoa lucau și în proiect de mușoa, rad să GitHub ze ahla în repozitorii și cuvideți. Da? Nu, raunda ga, ese ghi, acam de rugur va gete odit. Inițializația unda ga gete vina ho, ramde nime etapi, ramde nime etapi, dar ai etape bie. Iho, pirueli etapi, ai șecnul sa khalde și git init cerdit. Ho? Mere git remote et unda gaukete vina ho da mere tu gvindoda chamokachva tva tu surs chamokachot remote repository dan failebi aso tva ho unda gaushvat kide git pull brdzaneba eset chamokachvis brdzaneba nu kuns aktivrat gaqvinet ak shemdeg lektsiebshits martvi brdzaneba araperi siti es sami brdzaneba da Ari supra marti vixa? Ari supra marti vixa? Ai, pe da, pe da, pe da, uțel, barem. Am să am eu bzanibas, tulis, git, clone, clonireb. Ogon clone, da, unda muti tot, risi clone. Risi clonireb, agwind. Nu, link este da, marept. Ot, ca va capi, te hedam, ir trebuit, akats rogor, vihens gonelot, am bzanibit. Se ege, me am să caldeși, minda, ce am oțero, is proiecti, rad să ai GitHub zero. Atunci tu li, scoa să calde, am practic, urat, sadari. Aca, Jerry, cu inda linki, ise SSH linki, mi-tor comunicația cu ac SSH-it, am computeridan, localulat, me, ugui avat scoetes, da, copirez linki, movedi git pe și se, da, zair git clone. Da, ce au agdet, ice linki, SSH linki. Da, ce retenters, îți trebuie clonireba a iacrați deus, activurat, îți trebuie ceamuțera, pe la pilot, ceamuțera, localul la timp să caldeși, romeliți mi-au titit, romeliți mi-au titit, pot na hote ca ara situația. Nu, gereti vizualul tot să cam ce te vă. Da, gurdit, ai git lessons.
რეპოზიტორის სახელით შექმნას ახალი საქახალდე, ქვეს საქახალდე და მასში არის ის სამი ფაილი, ხედავთ? Და ბევრად მარტივებთანებაა, მოკლედ git add რო არ წეროთ, იქ git ინიციალიზაცია რო არ ვაკეთოთ და ასე შემდეგ და ახალი პიროვნება როდესაც ემატებოთ, თქვათ, ან არ უმუშავე ამ რეპოზიტორისთან და ჩაერთო გუნდთან ერთად მუშაობაში. მაშინ აგერ git clone და უბრალოდ სწორად მითითება. მანამდე სანამ ეს კლონი ამუშავდება, რა თქმა უნდა კონდეს კომპოსტორი კომუნიკაციას GitHub-სა და ლოკალურ მანქანას შორის. ამ შემთხვევაში SSH კომუნიკაციაზეა საუბარი. Ну, შეიძლება არა SSH-იც, წინა ლექციაზე მე გაჩვენეთ, მაგრამ პრინციპში SSH-ით ყველაზე უფრო ის არის ეფექტური და ну, დღეს აქტიურად გამოიყენება ვიდრე სხვა. Amit დავასრულებ ამ ლექციას, იმიტომ რომ არც არაფერი მეტი, შემდეგ ლექციაზე უკვე ვიწყებთ ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ თემას, ეს არის ბრენჩინგის თემა, ანუ განშტოებების თემა და ну, მოკლედ იქ ნახავთ, მივხვდეთ საკმაოდ სერიოზულ რთულ საკითხებს. Ახლა კი გემში დავივით, კარგად იყავით.